მეგობრებო, მოგესალმებით. ამ ვიდეოში წარმოგიდგენთ Minecraft-ს მეორე ეპიზოდს და დავიწყოთ. ესე იგი, ახალ ადგილზე გადმოვედი, სადაც წინა ვიდეო დავასრულეთ, იქ არა ვარ. სხვაგან ვარ. ხე მაქვს. ხე არა მაქვს და ინვენტარი შევცვალე, გრაფიკებიც შევცვალე და თითქმის ყველაფერი შევცვალე თამაშს. მეტია მოგეწონებათ ეს ვიდეო. წავიდეთ. ჯუნგლებში არ მინდა. რადგან ძალიან ბევრი ეფექტებია და შეიძლება ლაგები დაიწყოს, აი ჯუნგლებში ვარ და ლაგავს. წავედით აქედან სასწრაფოდ. დღევანდელ ეპიზოდში უნდა ავაშენოთ სახლი. აუცილებლად. კარგია, ამ ჯუნგლებიდან გავალ და დაგიბრუნდებით. დიდი ჯუნგლებიდან. აქეთ ვიცურავებ და სადაც მივალ, კარგად გისვიპავი და დავიწყებ სახლის შენებას. დღევანდელ ეპიზოდში მხოლოდ სახლი უნდა ავაშენოთ. ნუ პატარა სახლი, ჯერჯერობით. უკვე ღამდება რა და ეხლა შემოვედი თამაშში. ეს რაღაც კუნძულია, რა ხდება? რა პატარა კუნძულია ეს? აქ არ გვინდა, წავედით სხვაგან. წავედით ვიპოვე კარგ ადგილი და დაგიბრუნდებით, ჯობია. მეგობრებო, სოფელი ვიპოვე. აი, ცოტა უცნაური სოფელია. რა აქვთ? აა, ჩესტი აქვთ? ისეთი ინვენტარი რომ მაქვს ძალიან მაგარია. აი, ამ ხეებს ავიღებ. გოლემი მოვკლა? აქ ყოფნას მაინც არ ვაპირებ, საჭმელსაც წავიღებ, ჯობია. ვაიმე. სისულელე გავაკეთე. აი ესე. იმედი არ ლაგავს. ეს ხორბალები და საჭმელები დავკრაფტოთ. რადგან ბევრი საჭმელი მაქვს, მაგრამ ცოტა არასდროს არ არის საჭმელი. ესე რომ მეგობრებო, ესეთი ადგილი ავირჩიე, რადგან გვერდებზე აქვს გამოქვაბულები, ქეივები. ასევე იქით სოფელიც არის. და სოფელიც გამომადგება. აქ ეს ხეებიც არის და ძალიან ბევრი რაღაც არის, ღორებიც არიან. ბევრი რაღაც, ეს ღორია? არა, სხვა რაღაც ყოფილა. ნუ სოფელი არის ირგვლივ. ძალიან კარგი ადგილია. აი აქ უნდა ავაშენო. დავჭრი ხეებს, აქაურობას გავასუფთავე და დავიწყებ სახლის შენებას. ხე შევაგროვე, აქაც მოვჭერი და იქით ხესაც მოვჭერი ბევრი ხე. ნახე ფოთლებიც ვივაყოლებ, დანარჩენს უკვე ფოთლები აღარ აქვს და დავიწყოთ აი აქ სახლის შენება. კარგი. მოვასუფთავოთ ახლა ესენი და დავიწყოთ. თუ აქ სად დავიწყოთ სახლის აშენება, მაგაზე ვფიქრობ ეხლა. მოდი, აი აქ, აი აქ. აი აქ ჯობია რომ დავსახლდე, ცხენიც არის თან. ლავაც მოხდა იქით სოფელი, აი იქითაც სოფელი და შუაში ვიქნები მე. კაი, მოვტეხოთ ახლა ეს მიწები ყველა. მოვტეხე მეგობრებო ყველა ეს მიწები და დავიწყოთ. ესე გადავამუშავოთ, ნახე რამდენი მაქვს. აი აქ დავდოთ, 50 წოლი აქვს, დავიწყოთ. სიმაღლე მინდა რომ ქონდეს 4. 4 სიმაღლე. ესე. აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი. რათა არ გამოგშლით კიდევ ესეთი ვიდეოები, ცხენ რო გაიწიე. და ღამდება. მიშინია საწოლი მაქვს. ავიწმინოთ. აი, გავაგრძელოთ. გადმოვაშენოთ. ეხა აქედან გადმოვაშენოთ. ნუ ცოტა გათავცდი ხაზს, მოკლედ მოჩეხავ. რა მოხდა? დავიწყოთ ეხლა ამაღლება. სამით ესე უნდა ავამაღლოთ. მოდი ამ კედელს ავაშენებ უცბად. 1 2 3 და კაპ! პირველი კედელი მორჩა, ეხლა მეორე კედელი. 1 2 3 და კაპ! მეორე კედელიც მორჩა. ეხლა ეს ნახევრამდეა, ამიტომ შევასრულოთ. 1 2 3 და კაპ! ეს ნახევარი კედელიც მორჩა და ბოლო კედელი. ბოლო კედელი. 1 2 3 და კაპ! ყველა კედელი აშენებულია. ეხლა იატაკის დროა. მოვნიშნოთ ეს ნახევარი. ესეც ნახევარი. ეხლა ნახევარზე მოვრჩები, სხვა ხის მოვიტან და გავაკეთებ უცბად. წკაპით. 1 2 3 და წკაპ! უკვე მთლიანად მომივიდა, დასრულება არა უშავს. ეხლა სახურავს წკაპით აღარ ავაშენებ, ჩემით ავაშენებ. დავკრათ crafting table. ავიდეთ ზემოთ, პატარა კიბე ავიშენოთ. ესე. და დავიწყებ სახურავის კეთებას. ამ ეტაპზე ვართ ჯერ, ეხლა კიდე ხეებს მოვიტან. ამ ხეებს და გავაგრძელებ შენებას. ამას დიდი ხანი მოვუნდები, ვგრძნობ. პირველ ხაზს მოვრჩით, ეხლა გადავიდეთ მეორე ხაზზე. მეგობრებო, მოვრჩი საკმარისია, ეხლა უბრალოდ აი ესე გადავხურავ. გადავხურავთ უცებ. კაპ. მოვრჩით სახლს, ჩვენ სახლის ჩონჩხს. ეხლა დავალაგოთ მიწები. ნახეთ კიბეები რამდენი მაქვს. მილიარდი. კარები საიდან გავაკეთოთ? აი აქ. და ღამეა, ხო? ვთქვათ ეს. პირად კაი იდოს მეწარება. ეხლა ავიღებ ყუთებს დავამზადებ. ეს კარებსაც დავამზადებ და ყველაფერს ვიზამთ. ცოტა ლამაზად რომ გავაკეთოთ, კარგი იქნება. ხო, ესე იყოს. მგონია, ძალიან კარგია. ისინი ავიღოთ, არა, არ ავიღოთ. ყუთები დავამზადოთ. ერთი ყუთი მოდის? აქ დავდოთ. ისე, ეხლა გავაკეთოთ პატარა დეკორაცია საწოლის, მოდი. პატარა დეკორაცია. ისე კარგი საწოლი გამოვა. ისე, ესე. და აი აქ ვქნათ საწოლი, ეს. მოვიტან კიდე ხეებს. ხეები, სად არის? ნუ ეს არ წავა არა. მე მინდა აი ესეთი ხე. აი ესე გავაკეთეთ. ეხლა ეს აქ. ეს აქ იყოს, ეს აქ დავადგა თავზე. ეს აქ. ესეც აქ. აქ ორი ფურნესი იქნება. ამის ზემოთ ორი ფურნესი. ვპოვოთ ქვები. ქვა მინდა ქვა. ცოტა ბევრი მოვიპოვოთ უკვე. ეს. შემდეგ უნდა იყოს. ცოტა სილამაზე გვინდა ცოტა მაინც. ეს. აი ესე იყოს. აი ესე ლამაზად. ეხლა ჩავალაგოთ ჩვენი ნივთები. გავიხადოთ ყველაფერი. სულ ყველაფერი გავიხადოთ და ჩავდოთ აქ. მეგობრებო, ჩავალაგე ყველაფერი და შევხედეთ აბა სახლი როგორი გამოვიდა. მშვენიერი სახლია, მშვენიერი. ნუ დიდი გამოვიდა, არ ვიცი ამ ხელა რაში მჭირდება. შემდეგ ეპიზოდში მოვიყვან სოფლელებს და მშვენიერი სახლია რა, მოკლედ. სიმაღლეზე. ეს ნუ მერე მოვდეხავ იმას. ეხლა სიმაღლედან გადმოვხედოთ. მეგობრებო, ეს ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა. იმედია მოგეწონათ. დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, ეს ვიდეო უნდა ავიდეს 2 ლაიქზე. ნახეთ რა კაი სახლი გამოვიდა. ძალიან ცხოველია. და მომავალ შეხვედრამდე და დროებით.